Aseda Sruldais, Ratshemdek Udzraobat Moinatva, Tadaitso Perestroika. И упущения, о трудностях, неизбежных в любой живой работе. Ответ тут может быть только один, ленинский. Коммунистам всегда и при всех обстоятельствах нужна правда. Астрологиური მოვლენების განვითარებაში არსებობს სატირისპირო მოვლენები შედის ბოროტული და კეთილშობილური ძალების გამოვლინება. ეხლა გამიხილოთ, ჩვენ რა არის ბოროტული და კეთილშობილური ძალების გამოვლინება. ბოროტული ძალების გამოვლინება ასტროლოგიურ მოვლენებში ხდება ერთი პატარა ინდიქციონის ცივილიზაციის წლები არის 532-იანი წელი, ესე იგი, რომელიც ითვლის მზის 28-წლიან ციკლსა და მთვარის 19-წლიან ციკლის ნამრავლებს. ეს ციკლის ნამრავლები გვაძლევს ჩვენ პატარა ცივილიზაციას, რომელსაც ჩვენ ვეძახით 532-წლიან პატარა ინდიქციონის ცივილიზაციას. პატარა ინდიქციონის ცივილიზაციაში შედის სამი ცივილიზაცია, რომელსაც უნდა მოხდეს სამი ცივილიზაციის ბოროტული მოვლენები. აი ეს ბოროტული მოვლენები განისაზღვრება 12 ასტროლოგიური წლის ციკლის კანონზომიერებით. პირველი კანონზომიერება, თქვათ მაგალითად, ავიღოთ ნებისმიერი სახელმწიფოში, რომელშიაც ხდება რაიმე მოვლენების გადატრიალება, ეს იყო 1917 წელში, 1917 წელში რევოლუციის მოხდენა, მეორე პერიოდი არის 1929 წელში კომერნობის შექმნა საბჭოთა კავშირში, 1950 წელში ყველა ცოტი ცნობილია, რომ 50 წელში იყო ომი საბჭოთა კავშირთან, 1953 წელში ეს არის სახელმწიფო მეთაურის ანუ დიქტატორის გარდაცვალება, 1967 წელში გარდაქმნები მოხდა ახალი ეპოქისა და ძველი ეპოქებთან დაპირისპირებებში და 1989 წელი არის გარდამტეხი პერიოდი მეშვიდე ციკლისა, რომელიც შედის 532-იანი წლის ინდიქციონის ესე კანონზომიერებაში. ჩვენ ჯერ ისევ საბჭოთა კავშირში მცხოვრები ადამიანები ასტროლოგებისაგან განსხვავებით დროის მსვლელობას ხუწნედებით ვსაზურავთ. ჩვენი ფილმი უკანასკნელი ეგრეთ წოდებული გარდაქმნის ხუწნების საქართველოზე მოგვითხრობთ. ჩემო ქართველო ხალხო, გემუდარებით, მომისმინეთ. მე ვარ გაუნათლებელი კაცი. შვილების პატრონი ვარ, შვილიშვილის შემეძინა. ეს იმას კი არ ნიშნავს, რახამე გაუნათლებელი ვარ, ჩემი შვილების სიყვარული არა მაქვს, კაცო? ხოთ, გემუდარებით. აი საწამლავი, სადაც ჩვენი ხო, სადაც ჩვენობიდა ჩამოტარდი ხორცი, ეს მოასწროს. ან გაუკეთეს ან რაღაცა მოუხერხოთ. ქართველი ხალხი ვარ, გეხვეწებით. მეორე კიდე აქ ლაპარაკიყო, ვითომ შეჩერავ, არა ხალხო, არ შეჩერებული ესა. ეს ისევ მოძრაობს. ადრე ტელევიზია და გადაღება რო იყო, ეს ქვიშ არ ეყარა. თუ ძმახარ დადაუღია მას, ეს არ ეყარა. დღეს უკვე ქვიშას შემოუტარეთ, მუშაობენ, ხალხი მუშაობენ, ჩუმად მუშაობენ თუ ოფიცრად მუშაობენ, მაგას ვერ გეტყვით. კიდე რის თქმა მინდა მე? იქ ლაპარაკიც იყო, ვითომ არავნებს, რა ქვია, ხალხსო, თუ არავნებს, ვიცეს დააპროექტა. იმან შეჭებო სისხორცი. იმის სეზონში დაიმარხოს. ჩვენ ბავშვებთან უნუმვაქ. თავის სეზონში ეს დოში დაბარხოს, თავის სახში წაიყოს. ჩვენთან მოდის, რადგან ჩვენ ხორცი ჩვენი არ ყოფნის, რუსეთი აგზავნის, ეს საერთოდ ყველასათვის ცნობილი და საქართველოში მოდის სექციებით. კვლავაც მოგდიოდა, ეგეთ ჩვეულებრივ მოვიდა, ერთადას დახვდა სექცია შემოყვანილი. პროგრამის კიდეც საბუთები, მხოლოდ მაშინ ნახეთ, რომ ესე იგი ეს ხორცი იყო რადიაციული. ესე იგი რუსეთიდან გამომგზავნისაგან სპეციალური გავრცელება არ არის, რა თქმა უნდა. მე ჩემთვის პირველ იმ დილას, ესე იგი ამ 3 წლისა და 3 თვის წინათ, ვედით პირიქით გამეხადა ხორცი მივიღეთ, უნდა დავცალოთ და არ ქონდა ჩვენ დაკვლა და ამიტომ ხორცი გამოვიყენებდით ჩვენ და მე ნახეთ რომ ასეთი მდგომარეობა იყო დავადებული იყო რომელიც რაიონიდან არის მიღებული. ტელევიზიაშიც იყო გადმოცემა, აგერ მე გაზეთი ვიყიდე საქართველოს აქ ხითულობ რომ დაუბრუნოთ ეს ხორცი იმას, ვინც იგი
გამო გვიგზავნა, ესე იგი რუსეთთან. მე მივესალმები პირადად, თუკი ეს რამე მოხდება ჩვენს გეშველება, მაგრამ ჩემ ძალას აღემატება. ხალხის საწინააღმდეგო მოქმედებას. ეს არის ვერაგობა, ეს არის მკვლელობა, მომავალი მოფიქრებული, სრულიად მოფიქრებული მკვლელობა, რომელსაც ძალიან დიდი უბედურების მოტანა შეუძლია. ტკივილი ქართველკაც საერთოდ არ აკლდა. მე ზვავის სიკვდილი მირჩევნია, ესე ბუნებაში სიკვდილი, ბუნების წიაღში სიკვდილი მირჩევნია, ზვავმა დამარხოს, ვიდრე აკა ურანის დარჩენება და მისმა გამოსხივებმა მისმოს სიცოცხლე. ეს წყალი, მოწამლული წყალი, აქედან მოწამლული გადიოდა ჩადის ქალაქი თბილისის ზღვაში. ის წყალი იფილტრება და ის ფილტრაცია მავნე ნივთიერებებს ფილტრავს და ესე იგი ინერტულ ნაწილაკებს და არა რადიაციას. ამას ნახევარი თბილისი სვამს ხალხო და მარტო ნუ დაგვაბრალებთ, ჩვენ მარტყოფი ვიუძით. ეს მთელი ერის საქმეა. ნა თბილისი 1 მილიონი ქალაქი და ნახევარი მილიონი როგორ ჩვენ მოვიწამლებით, ისე მოიწამლება ისინიც, კაცო. გარდა ამისა, აგერ შეხედეთ ამ ინდურებს 2-3 კილომეტრ, აი 2-300 მეტროში სახნავსათესი აქვს, კაცო. კიდევ ამბობ, ვაცხადებ, რომ არც ერთი კილოგრამი გამოყენებული არ არის. მე არ ვიცი, ვინ მოგცათ ასეთ წერილი, მე როგორც ხელმძღვანელი დღეს აგროპრომის, ესე იგი პირველ მოადგილე, გეუბნებით ოფიციალურად, რომ არც ერთი კილოგრამი გახარჯული არ არის. ჩიტი არ დაფრინავს მარტყოფის ტერიტორიაზე, თუ იმ ხელმძღვანელობამ არიციან. როგორ არიციან ამ ხელა ტერიტორია, რომ გათხარეს და გამოთხარეს და გზები გააკეთეს. აბა მე გემეკეთებინ ან შემშვეს ერთი პატრა ქოხი აქა 50 დაადგებოდნენ თავზე აქ რასაკეთებო? ძალიან კარგი არიციან ხელმძღვანელობა აქ რასაკეთებო, მაგრამ ფურზია გაყიდული. ფურზია ეს საქართველოს მიწები გაყიდული. ქვეყანაში სვარის მიმართ ყოფილა გონივრული დამოკიდებულება, რომ ბუნება დაენდო ვინმეს. აი შედეგიც. ეს ღვთისასჯელი არ არის. რაც დავიმსახურებ, იმას ვიმკით. საქართველოს შეიძლება ითქვას სიტყვის სრული მნიშვნელობით, რომ დღესვე თუ არ იქნა მთელი საზოგადოების ძალები მობილიზებული, ხვალ ნამდვილად საქართველოს შეიქნება ალბათ ისეთივე სიტუაცია, როგორიც არის დღეს, აი არალის ზღვის პირეთში, სადაც ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა 35 წელიწადს აღწევს, მოგვიხსენება. დაბინძურებული არის ჰაერი, წყალი,
დაბიმზურებული არის საკვები პროდუქტები. კვეთრად გაიზარდა ბავშვთა სიკვდილიანობა ბოლო წლების განმავლობაში. ეს ყოველივე არის შემზარავი მონაცემები. Ну, დღეს თქვენ მართლაც ვერ ნახავთ საქართველოში ვერც ერთ რეგიონს, ვერც ერთ დაბას, სოფელს, დასახლებულ პუნქტსაც უაღრესად წვავეთ არ იქნება ეკოლოგიური პრობლემები. საქართველოს წვანები ჩვენ ვცდილობთ, რომ შევაჩეროთ მთელი ეს ფაქტები, რაც ნახა მაყურებელმა და რა თქმა უნდა ბევრად მეტი, რაც ისი ნახვაც რამოდენიმე წუთში პრაქტიკულად შეუძლებელი არის. ჩვენ ვცდილობთ შევაჩეროთ ცალკეული კონკრეტული ფაქტი ბუნების განადგურებისა, მაგრამ თავარი ჩვენი მიზანი არის მაინც ისა, რომ ჩვენ მოვახერხოთ შეიცვალოს საზოგადოების ცნობიერება. იმიტომ რომ ვერც ერთი ცალკე აღებული პარტია ან ჯგუფი ადამიანებისა, თუნდაც ძალიან დიდი, ვერ მოახერხებს ნამდვილად, რომ გადაარჩინოს საქართველოს ეკოლოგიურ კატასტროფას. სად შევახეთ ადამიანებმა ვაგნახათ ხელი. წარმოსადგენადაც შემზარავია რა შეიძლებოდა მოხდოდა საუკუნის პროექტის ხორცშესხმას, რომ არა მამულიშვილების თავდადება, რომლებიც ლამის მოღალატეებად შერაცხეს. შიშველი ხელებით გამოიხსნათ ტანკებისაგან ეს ყველა ქართველისათვის წმინდა ადგილი. თითქმის შეუძლებელი, მაგრამ მამულიშვილებმა შეუძლებელი კვლავ შეძლეს. ეს გახდა ტანკებისა და ზარბაზნების, დაჭედილი ჩექმებისა და ორლესული სასანგრე ნიჭების დასასრულის დასაწყისი საქართველოში. არავითარი გარდაქმნა ჩვენ არ გვიჩვენებს. მხოლოდ თავისუფლება, დამოუკიდებლობა. პოლიტიკური და ეკონომიკური. გარდაქმნის უჯერა. გარდაქმნის. გარდაქმნის ამბე. გარდაქმნის უჯერა. აი, უერშეთ.
გრიშავო მერცალო ადამიანები 1989 წლის 21 დეკემბერს ჩამოვიდნენ ქალაქ გორში, რათა დღესასწაულად ყველა ხალხების მამის იოსებ სტალინის დაბადების 100 წლის იუბილე და აქვე დაეარსებინათ საერთაშორისო საზოგადოება სტალინი, რომლის ნამდვილ წევრებთან ერთად აირჩიეს საპატიო წევრებიც კიმ ირ სენი, ფიდელ კასტრო, ჩაუშესკო და სხვა. საზოგადოების მიზნებსა და ამოცანებზე თავად დამფუძნებელი მამები, გენერალი ჯორჯაძე და მისი მოადგილე კარლო გარდაფხაზე ისაუბრებენ. მოუსმინოთ. კომუნიზმა, отрицание и изгнание самих коммунистических лидеров и значит самих коммунистов и так далее вместе с марксизмом, ленинизмом, это естественно вызывает возмущение всех коммунистов мира, и они решили объединиться в единое всемирное общество Сталин. Я Корниенкова Кира Алексеевна, жительница Москвы, являюсь представителем Всесоюзного общества единства, которое борется за перестройку на марксистско-ленинском основании. Приезжаю сюда каждый год, начиная с 1956 года. Была на 100-летие Сталина, была на каждой последующей годовщине. Сегодня приехал на 110-ю годовщину Иосифа Виссарионовича Сталина. Везде, где могу, стараюсь нести его идеи в жизнь. Стараюсь рассказать, что происходит с нашей страной и почему мы из великой державы превращаемся в державу, с которой, наверное, скоро уже вообще люди перестанут считаться. Стараюсь объяснить, что наш разлад социализма начался с 56 года, тогда, когда Хрущев замахнулся на марксистско-ленинское учение. И, наверное, продолжатель и последователь дел Ленина Иосифа Виссарионовича Сталина. Чвени гадау сазагадовис, гадау довели амоцана арис ром гардак маромари зайцко, ис мохтес на ганхоцирдес марксист-ленинис, идеби сапудзвелзе, социализми сапудзвелзе, дара капитализмис реставрации сапудзвелзе. Так иде. Самамуло оми ундамови гонот, самамуло оми. Нет, не было бы победы, если не было бы Сталина. Понимаете, не было бы. И потом Сталин создал ядерный щит Родины. Вардеба, зубехалу системаши, нагалтат скорпионши. Излеем ткивне ул хмаз, айм хварс излева, ай горе лучу ухс венера. Тарсултан сухи лезда.
მე ისე უბრუნდება ვერ. კატებულ მშიერ მწყულავ ქვეყანას ყოველწლიურად ემატებოდა დღესასწაულები. დღესასწაულს დღესასწაული, იუბილეს იუბილეცვლი და დაიღო საყოველთაო ბედნიერება. დღესასწაულე 10 წლის თავი მრგვალი თარიღია. 70 წლის თავი კი არც ისე, მაგრამ ძალიან, ძალიან სამოყვარი ჩვენთვის. და ძალზე მნიშვნელოვანი მათთვის, ვინც ეს დღესასწაულები მოიგონა. ის აზრით აი ახლა რომ საბჭოთა არმიაში იჭახიან რომ ქართველ ახალგაზრდებს რაში ავიწროებენ თქვენ რა აზრით ხართ უნდა იმსახურონ ქართველ ახალგაზრდებმა მე ძალიან მაინტერესებს თქვენ რომელი იმიდან ბრძანდებით ტელეფილმების სტუდიიდან ტელეფილმების სტუდიიდან
Задорно им сахарон, картофель в магазине. А, бегите, скажите, не адрес. Ну, им сахарон, конечно, им сахарон. Куда им сахарон? Аборат. И у кого-то вот, кого-то говорит, а мы еще ветровые бисы, а раз от... Им говорят, что они митцентрали, холодно дается, он говорит. Что им говорят, гарантировали, что с вас, что они врат векне бит, а равитари, тавдас марекне ба, ну, дгэс. Ресасия, да, хвал, шельвес, он плен, шейс, волос, он гумарев. Мам за тобой творик не бей. Хочет, гай гонят, кенро. Захотел, машинки разбил, он просто сам надерут, мы не роми дихарто. Захотел, а древно мам за тобой, сам надерут, захотел. Творик не бей, мам за тобой. Арик не бей, наставли. Сролал гет суден, мара перегет суден, рубан дайцу. Тунда ти соми, арамарту, а мы с мамой целебис, а ты спитан, а у вас не лихал ты спитан. Да, ойла, винца мы с гаршем мой почабу люда. Да ему контакты когда. И там кое-как нас там, там самар мог не дебет там, да, сайт тут. А вот сагет херодеса сгеба, адамьяни сицоцклес, сикпир сицоцклес, да. А как бы алгод задмете я комментарий, мазе ту, гайми шейли бы гамартлы бы кунди самас. И ту мета симпозиции трудеса, что ним тауруба, олгар, шестуну бисми, милхедава чейджра, да. Дура да проблем нет. Магра виухедават амиша картул да гацба майнц миго моначилеба. Расагуроле. Арату картул. Исеве, როგორც მთელი კავშირის შემოადგენლობით იქ იყო, არა მარტო ქართული იყო, იგი აზერბაიჯანელი და იყო სხვადასხვა ნაციის წარმომადგენლები. Ну ჩვენს მეუბნებათ მონაწილეობა, ჩვენზე დამოკიდებული არ იყო მაშინ. Дели ситуациის მოვალეობები. Ეს იყო მოვალეობა, რომელსაც ნებისმიერი შეასრულებდა ასევე. Შეერო და თუ საქმეში ასაც აკეთებდით და რისკისაც. Თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ წარმოიდგინეთ, იქ ყოფნის დროს რაღაც მომენტებში მაინც გჯეროდა, რომ შეიძლებოდა ჩვენ ვასრულებდით ასე ვთქვათ იმ მისიას, რასაც სამხრეთის საზღვრების დაცვა ერქვა. Მაგრამ აი საკითხი, როდესაც უკვე აი ძალიან ღრმად ჩატდა საკითხი, რომ ჩავწვდით ღრმად უკვე ადგილზე ვნახეთ ყველაფერი, რაც იყო. უკვე ну я сенат арчеле бода мазе убрал даджереба пересет разе ала параперсет висунда небесмер адамяс ай кითხეთ არავის არ უნდა ომი არავის არ უნდა სიკვდილი ქართული კაცის ბუნებაში არასოეს არ ყოფილა უცხოეთის მიწაზე ომი ქართული კაცი როგორც წესი ყოველი ზომ და თავის მიწაზე თავისი ხალხის და მიწის ასაცავად ეს კომპრომისი ასე თქვა თუ შეიძლება ასე თქვას ორჯერ მოხდა ეს იყო ორივე ავღანეთის ისტორიაში ეს ერთი იყო ირანის დროშის ქვეშ მეორე კავშირის დროშის ქვეშ როცა ესე იგი ჩვენ მოგვიწია ავღანეთის ტერიტორიაზე ომი. ასე რომ ჩვენ პრინციპს სუყვალა საკურიაზე არ შეიძლება ითქვას ამაზე ესე იგი კატეგორიულად ვთვლით რომ ესე იგი ეს იყო ყოველა დამნაშავებითი ომი არა მარტო ქართველების ან კავშირის მოსახლეობის ან ავღანეთის ხალხის მიმართ არამედ სოფლის საზოგადოების წინაშე იყო საერთეს ომი დანაშაული მით უმეტეს რომ კვიანკას ანალიზი როგორ ეკეთებინა თქვა იგივე ვიეტნამის ომიდან ალბათ ეს ომი კიდევ უფრო მეტი გამომახლებელი იქნებოდა იმის თვალში დაყრა ჩვენთვის თავისთავად ამერიკელმა ჯარისკაცებმა ვიეტნამში რამდენი წლებია გასული უკვე და როგორ ცინის ქეჯნას გადაეცდია და ჩვენთანაც არის ეს ფაქტები თვითკვლელობის სამწუხაროდ რამდენი წლებია მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ ზაგოდეხის რაიონში სოფელ ვარდის უბანში ესეთი ჩემი სკოლელი მე იქიდან ვარ წარმშობით და გია გელაშვილი უაღრესად როგორი პიროვნება იყო ჯარამდე ეცეთ სულით მაღალი ძლიერი პიროვნება ну ერთ-ერთი თვალსაჩინო პიროვნება იყო მთელ სოფელში როდესაც გამოდიოდა აი სამსახურის შემდეგ ზუსტად იგივე აზროვნებით დაბრუნდა მაგრამ აი ეს მომენტები რასაც რაც ეხებოდა უშუალოდ ავღანეთს ეს საკმაოდ მოქმედებდა ამ კაცს და დაასრულა თავისი სიცოცხლე იგივე თავი მოიკლა ჩამოერჩო თავი სანამ საქართველოს არ მიიღებს დამოუკიდებლობას ეკონომიკურ და პოლიტიკურ მანამდე უნდა ვიყოთ ის მაგრამ ის ამბები რომ იქიდან რომ მოდის რომ ავიწროებენო ეს ცოტა შესაძლებელი ამბავია რატომ ვის ავიწროებენ რატო ავიწროებენ ეს შეიძლება მაგრამ იცი სანამ დამოუკიდებლობას არ მიიღებს რესპუბლიკა უნდა იმსახუროს. ხო, ანუ თქვენ არ გჯერათ ამ ხმების რომ იძახიან ქართულ ბიჭებს ახალგაზრდებს? არა, შესაძლებელი ამბავია. მე წარმოუდგენელი ამბავია. ეს პროვოკაციებია, თვითონ იქაც ყვენ ალბათ პროვოკაციები. და მუნდათ რაღაც. ჩემ მასწენეს ხალხი. ჩემ სოფელში როგორ გაც ჩემ სოფელში ჩამასწენეს 4 კაცი?
და რა პროვოკაცია ვერ გავიგე მე? არა, იქაური, იქაური პროვოკაცია, იქაური, იქ უნდა რა მოატყო. დაანებ. ჩვენი მაძრის ახლა თუ ქართულ ახალგაზრდებს მაინც უნდა ისახურონ საბჭოთა. საბჭოთა ისახურონ ოკუპანტების წინაშე. რატომ აისახურონ? არა, აგერ სხვა ადრესანი არის. ბატონო, სულეთ ჩვენ თუ ადამიანები ვართ ქვეყანაზე გამოსული? ხოლოთ იმისათვის რომ სამშობლოს პატრიოტიზმისათვის მარტო კი არა ჩვენი მოვლენა რომ მოიხადოთ მაშტაბე სახელმწიფო წინაშე პარტიის წინაშე ხალხის წინაშე სამშობლოს წინაშე აა გასაგებია ამიტომ მივიდოდი ჩვენ მაშტაბე იქ შედა გამიდიან ესა უკაცრავად და თუ ჩვენ მაშტაბე პატარა ბიჭები ვიქნებოდით თუ ჯარში არ წავიდით მაგრამ ჯარში წავსვან ჩვენ მაშტაბე სამჯერ ოთხჯერ გავგზავნა როგორც სახელმწიფოს მაშტაბე მოყვარული და ერთგული ადამიანები გარდაქმნის თუ გჯერა? გარდაქმნის როგორ არ გჯერა კაცო? გარდაქმნა მიიყვანა ჩვენ იქამდე რომ ომი აღარ იქნება. ომი აღარ იქნება. თქვენ გჯერათ გარდაქმნის? უეჭველად. დიდი მომხრე ვარ. ახალგაზრდობამ ბევრამე გააკეთა. როგორ არ მჯერა? თქვენ გჯერათ გარდაქმნის? გარდაქმნისა თუ ჩვენ ეროვნულ იმას ჩავდგებით ჩვენ საქართველო მჭიდროდ ერთსულოვნად როგორც საერთოდ საქართველოს ეკადრება როგორ არ მივიღებთ თავისუფლებას და უნდა მივიღოთ კიდევაც თავისუფლება არა თქვენ სხვა რაღაცას უნდა პასუხობთ ახლა ეს ეროვნულ მოძრაობაზე არ გეკითხებით გარდაქმნის რა ხდება საერთოდ აკავშირებს თუ გჯერათ არა არა Thank you.
международной общественности стало известно, что 9 апреля текущего года в 4 часа утра под предлогом разгона несанкционированного митинга и мирной демонстрации в городе Тбилиси было совершено беспрецедентное по своей жестокости массовое избиение невинных людей, повлекшее за собой человеческие жертвы. Митинг, на который собралось до 10 тысяч человек, был мирным, без применения насилия и без призывов к насилию. Когда на площади перед домом правительства без всякого предупреждения появились танки и бронетранспортеры, предчувствующие опасность люди стояли с зажженными свечами, пели старинные песни, молились. Те, кто сейчас после трагедии говорят о мирном характере митинга, это дословно после трагедии, забывают, что в то самое время, когда над центральным проспектом города день и ночь раздавались гнусные призывы к физической расправе с коммунистами, разжигались антирусские и националистические настроения. Товарищи, минуточку. Мы представили слово, есть регламент, давайте дадим высказаться, потом продолжим. Я же вас слушал, прошу. Товарищи. Вот так вот мне не дали выступить на пленуме после трагедии. А почему, я остановлюсь в конце. Зачитываю лозунги, самые распространенные по всему городу, и особенно в районе Дома правительства, в том числе на английском языке. «Долой русский коммунизм! Русские захватчики, долой из Руси!» Долой прогнившую русскую империю. Долой коммунистический режим. СССР – тюрьма народа. И далее откровенные призывы к расправе над теми, кто против этих лозунгов. Это грузинский вариант перестройки и плюрализм мнений. И только такой вариант устраивает тех, кто подписал обращение к съезду от имени грузинского народа. Это военная операция, которой руководил командующий войсками Закавказского военного округа генерал-полковник Родионов, задумывалось, очевидно, не как операция по разгону мирного митинга, а как заранее запланированная карательная операция по уничтожению людей, ибо перед началом операции не было предупреждающих призывов или действий со стороны карателей. Солдаты блокировали проходы, окружали граждан и наносили им удары дубинками и саперными лопатами. Я заявляю здесь перед депутатами, чтобы объявили пофамильно, от чего погиб каждый. Но я заявляю вам, и мы с этого и начали разбираться, ни на одном подобранном, а площадь очистили к 6 часам утра, с 4 до 6 часов, ни на одном не было ни одной резаной, колотой, разможженной раны. Ни на одном из 16, повторяю, не мешайте выступать. Следственные органы, я обращаюсь к вам, разбирались. Понимаете, здесь на эмоциях
Я уже наслушался столько всяких слухов. И как десантник гнался за 70-летней старушкой 3 километра. И наконец-то ее добил где-то в кустах. И так далее. Слухов очень много. Я и сейчас, вот когда слушал выступающего передо мной, потихонечку сидел и вспоминал наши русские волшебные слова про себя. Ним парвели планета би, радикалури парвели планета би, вот а собуле биарен, абсолютно агрессив, танаварская система ши, а вера карите, агрессивли танаварская система, ромели гамотле висеттега, излева зустат, рва апрелидан, оци апрели се сеги чатли, абсолютно негативр молена сакателос нимартуле баши. Бавшовида, Егорда Мимашида. Тель чеми смена Бавшовид, Гаватарис, Сталинис, Тамштаповис, и наши рад Бавшовида, чеми Егорда. Марам, Фраабрилис, Комарова, того, чеми Цвишвили, куда нашим вот Мунгрес, так что мы были патриоты, деда, Мумон, Дедовиц, Девия Стапуэла, а Висапис, Тимет Канисида, Тамштаповива, Диеклесия, Стави Дамболу, да, Тамштаповива, Патриосмат, Нуртафа. Сталин не работает, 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 Ещё акция моих хос орамис. Пинду чё не ронули армия, да раскуван да даму кинде блюго сакартулес. Садам бе гагдзелы. Эс акция гагдзелы, дэба мгони манам бе санэм ардагуак макопилэ бэн, да ардагуак макопилэ бэн чё не мэтхол нэс. Саэр тоту арси джахи, джарши шамсахулсэ. Да ард, гогурна чао чо, тис форма, ромэль тэцват машин храабрэс, да хоцалдэн чё не змэвста дэвсад. Да, сайтут, артан могут гнеть им формис чат на чем-то, уже узлебели. Какой чорис твариан? Ведь я беру мне ведь джарчи, болонда верим, что курес на гамму иксене. Жари там вергаут. Агер, твой нефакт. Ай, митхарис, ай, ардагин чауре бьет. Жари сам шахурис, это амокот. Ай, митхарис, ай, ардагин чауре бьет. Жари сам шахурис, это амокот. Ай, митхарис, ай, ардагин чауре бьет. Жари сам шахурис, это амокот. Ай, митхарис, ай, ардагин чауре бьет. Жари сам шахурис, это амокот. Их не вода в центре, ойла обрал. Ойла обрал, если картоли хавси, гаузели еще не функционал. Да, вот такие гамовикеси. Лелович фактеви, ихо? Ихо. Сами картоли могут лезть, не знаю, гаубахчи. Вот такие дек зашим могут лезть, гамовикеси. Это сахоцал, не картоли, гаубахчи. Най-най, там ебит. Магазин мы могли, дрозда, семес магра. Да, вот такие оригуя санчерчи. Ихо, если ситуация вебитсо, обиче... Офицеры еще и ходили, да, хагаз до вас, а мы стали до тех, картоли смету метеста, сальцаркет семдены. Ам еще в куре, мы дауто и начали, да, там мы удиахи, а то еще у этого были хави, а мы хагаз до вас. Нато семдены, козу тебе тору картоли, хар? Ки, с хапы еще дегат.
და როგორ გვიტანე სულიერად და ქართველებს თქვენ სამუშულებში ხართ? თქვენთანაც იყო ასეთ შემთხვევები ნაწილში? შეიძლება ჩვენთან იყო ძალიან ბევრი შემთხვევები, აი მაგალითად ყარაუში მიდიხარ და ყარაუში ხები ღამე ყოველთვის და მუშაობის ამბავში კიდე საქართველოს უნდა გაიყვანა საღამოზე. კიდევ ერთი რომ ოფიცერი გეუბნება შენ რომ შეაძგინა მართალი იყოს სიმართლე, შენ სიმართლეს მაინც ვერ დააკვირდება ჩვენთან, იმიტომ რომ ქართველი ხარ. 9 აპრილის მერე ეს რაც მოხდა ძალიან შეზღუდულები ვარ ჩვენი. ჩვენო გამანდმა მისა პრიკაზო ქართულის გოთამაშა ფეხბურთი. სხაგაცე ვიყავით, ტოჭკაზე მსახურობდნენ ტაშკენის ოფლაში. და გოთამაშას ფეხბურთი, გოთამაშას როგორ ეხა? ბურთითა და იმითა გოთამაშებს, გოთამაშას აგურით. ლენტუში ისე ვარ სისხლინდის ფეხებიდან. მე მეტი შეკითხვა არ მაქვს, მაგითონ გამოვიპარე იქიდან. და სხვადასხვა ის ჩხუბებიც მოგდოდა და ცემებიც და ეგეთ უბედურებაში ვიყავით 9 აპრილს დაკავშირებით. და მკვლელობის ფაქტები თუ იყო თქვენ? ეგეთ ერაფერი ყოფილა, ფოტოშოპში. აი სხვა ნაწილებში ახლო მომსახურე არის გაგებული გაგებით გავიგე რომ 4 კაცი წამოიყვანეს გორისაიონ ახალდაბაში. პირველ ყოვლისა დაკვრითი წესით შევიმუშავოთ, გავამზადოთ და მივიღოთ ჩვენი ჩამოყალიბებული პოზიცია საჯარისო გაერთიანების თაობაზე. შეგახსენებთ ამას ჯერ ერთი იმიტომ აქვს მნიშვნელობა რომ საჭიროა ჩვენი ბიჭების გადარჩენა, რომლებიც დღეს განსაცდელში იმყოფებიან. მეორე სიმიტომ რომ საჭიროა ჩვენი თავის დაცვა, ვინაიდან ყველას, ვისაც კი არ ეზარება, ყველა ვისაც კი არ ეზარება დღეს ავტომატს ტასებს წელს და წელს გვიხსნის და მესამე და ალბათ მთავარი არ არსებობს სუვერენიტეტი საკუთარი შეიარაღებული ძალების გარეშე. იმ ზომით რაზომითაც ჩვენ საკუთარი შეიარაღებული ძალებით მეყოლება, აი ამ ზომით იქნება ჩვენ სუვერენული. ჩქარა უნდა მოემზადოთ და უნდა რეაქცია მივცეთ იმას, რა ჩვენ მომავალში გვერის. მომავალში ჩვენ გვერის ის, რომ სოფლიოში ბევრი გართულება შეიძლება მოხდეს, რომელიც ჩვენ ძალიან მწარედ შეგვეხება. ბევრი გართულება შეიძლება მოხდეს. დაგისაგებთ მხოლოდ ერთს. შესაძლებელია, თუმცა პირადად მე იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება და ამას ყველანი თქვენ იზიარებთ ამ იმედს. შეიძლება ისე მოხდეს, მე მხოლოდ თეორიულ შესაძლებლობაზე მოგახსენებ, რომ საბჭოთა კავშირი კვლავ აღმოჩნდეს ჩაბმული უსამართლო ომში, როგორც იყო მაგალითად ავღანეთის ომი. და მაშინ სხვასთან ერთად ჩვენს გავსამართლდებით როგორც სუვერენული რესპუბლიკა, რომელიც მონაწილეობს ამაში. ჯერად გარდაქმნეს? არამჯერად. რატომ? იმიტომ რომ ყველა ანტისტალინელები, ანტისტალინელები, ანტისტალინსკაია вот эта политика, это вызывает к тому, что никакие начинания не будут иметь успех, если мы неправильно будем трактовать вопросы истории. გარდაქმნეს ჯერად. საკვირაშია ეს. მე არ ვიერა რომ ასეთი გარდაქმნა ეს თავისთავად კაც ნიშნავს, მაგრამ მე რატომღაც არ ვიერა რომ აიქიდან გამოსწორდება ეს დახანდელი მიშვებული და დასამარებული საქმე. გარდაქმნის აუცილებლად საჭირო პერიოდულად დინასი გადაიტან გადმონოთ საგნები რომ შეახალისოთ ოთახიასე საცხოვრებაში ან საჭირო გარდაქმნი ხოლმე ისეთი კი არა რომელიც რა უკან მიიწეს ან წინ წამსვლელი. აი თქვენ როგორ გონიათ ახლა წინ მიიწეს უკან მიიწეს ეს გარდაქმნა? მე მგონია რომ თანდათან წინ მიიწეს, იმიტომ რომ ხალხი უკვე გაბრაზებული წავა წინა რომ გააკეთოს რამე კარგი ცხოვრების ისეთი. გარდაქმნის თუ ჯერათ? არა. აბსოლუტური ცვლილება მოხდება 1994 წელს, როდესაც უკვე ის ძველი აღარ იარსებებს, აბსოლუტურად მოტყდება, საერთოდ აღარ იარსებებს ის, რომელიც იყო. გარდაქმნის 1990 წელს, ესე იგი ფაქტიურად იქნება სულ ახალი სახელმწიფო და ახალი სამყარო.